ხო და მითხრაი დღეს რომ მე ვიცოდი რომ მაგ ალკაჯთან მე შეხელა რო ვიყავი, უფრო გამხდარი ვიყავი. ეი, ლაშა, შენ მის ასაკში ბევრად მსუქანი იყავ. შეგიძლია მოისურვო. აა, შენს ასაკში ისე მე ბევრად, რა? ისე ნიკა, შენს ასაკში მე ეგეთი მსუქანი არ ვიყავ. როცა ლაშა, ესე იგი? ესე იგი ელენე. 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 აი, რა. ესე იგი, საიდან ესე იგი? რომელი ესე იგი? ესე იგი ელმე? აა. ლაშა. ხო, მაგრამ ისე ლაშა. ლაშა ისე ხომ მაგრად გავაშა შენ. მე ელენესთან ერთი თხოვნა მაქვს და მინდა რომ შენ მოისმინო და ნიკაც აკეთოს. რა გიგოგე. მართლა? რა უნდა ვთხოვო? ელენე, ხელი. მინდა რომ ჩემიცო. გახდი.